programis parkleri de ce da tura de copezar. Sunt programi pe chatule de am să zică doba și ახალი ვებს ევროპული ინტეგრაცია ედვა როგორი უნდა ყოფილიყო საერთოდ სახელმწიფო როგორი უნდა ყოფილიყო საერთოდ ძალიან სერიოზული განაცხადი 2054 წელს მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირის პროგრამის ფარგლებში თუმცა ეს ხო საქართველო უნდა გამხდარიყო ნატოს წევრი 2002 წიგურად მიიღო ჩვენმა პარტნიორებმა არ შედგა კონსენსუსი ეს იყო სამიტი რომელიც გაგრძელდა 12 საათი მთელი დღე სადაც არ მოხდა ის პოლიტიკური ძალიში რეფორმებში მისაღებები არიან ამჯერად თავდაცვის აკადემიაში სპიკერების პროგრამის ფარგლებში ვიმყოფები. ჩვენ ვისაუბრეთ რასა კურველია ნატოზე, ევროკავშირზე, საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში, გაწევრიანების პერსპექტივებზე, შესაძლებლობებზე, პრობლემებზე განვიხილეთ სხვადასხვა მითები, რომელიც ამ გზაზე ვრცელდება. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო. მე ვფიქრობ, ასეთი შეხვედრები ძალიან ხშირი უნდა იყოს, იმიტომ რომ სამხედრო მოსამსახურეების განწყობა არის პირდაპირი ასახვა იმისა, თუ რა განწყობებია ზოგადად საზოგადოებაში. ამიტომ მათი ინფორმირებულობა არის მნიშვნელოვანი. ნოლოვანი და ასევე მათი мотиваცია და მე იმედი მაქვს ეს თანამშრომლობა მომავალში გაგრძელდეს. ასე ეროვნული თავდაცვის აკადემიაში ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის დირექტორი ელენე გოცაძე გვესტუმრა. შეხვედრა ნამდვილად საინტერესო აღმოჩნდა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენთვის საინტერესო თემებზე ისაუბრა. ეს თემები იყო თუნდაც ის სტერეოტიპები, რაც ახლავს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრიანებას. საშუალება მომეცა დამესოკითხები ქალბატონი ელენესთვის და მივიღე ამომწურავი პასუხები.